მოგესალმებით, მინდა გამოვეხმაურო იმ განცხადებას, რომელიც დღეს გააკეთა პრემიერის სპეციალურმა წარმომადგენელმა ნატოსთან დაკავშირებით და რომელსაც შემდეგ ანალოგიური განცხადებებით გამოეხმაურა პრაქტიკულად მთელი მთავრობა. ეს გახლავთ საგანგაშო, რაც მოვისმინეთ, ვინაიდან როგორც ჩანს ასახავს მთავრობის რეალურ განწყობას საქართველოს მომავალთან და საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციასთან დაკავშირებით. განცხადებები, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ნატოს ინფრასტრუქტურის განთავსებას, რომ ჩვენი ამოცანა არ არის დღეს დახვალ ნატოში გაწევრიანება, ფუნდამენტურად ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის ნებას და ფუნდამენტურად ეწინააღმდეგება ყველაფერს, რასაც ქართული სახელმწიფო აკეთებდა ბოლო 15 წლის განმავლობაში ევროპული ინტეგრაციის კუთხით. ეს არის საგანგაშო და მე მოუწოდებ პოლიტიკურ პარტიებს, სამოქალაქო საზოგადოებას, ისევე როგორც პრეზიდენტს და მთავრობის დანარჩენ წევრებს, კაფიოდ დააფიქსირონ საკუთარი პოლიტიკა და გააკეთონ საკუთარი არჩევანი. რა თქმა უნდა, ყველას გვესმის, რომ რუსეთთან საჭიროა სიფრთხილე. რა თქმა უნდა, ყველას გვესმის, რომ სიტუაცია საქართველოს გარშემო და რეგიონში დღეს არის დაძაბული და რთული, მაგრამ აბსოლუტურად დაუშვებელია. რუსეთის სიამოვნების გამო საქართველომ გადაკვეთოს მთავარი წითელი ხაზი და უარი თქვას საკუთარ ეგზისტენციალურ ინტერესზე, საკუთარ დაცულობაზე და საკუთარ ხვალინდელ უსაფრთხო ევროპულ მომავალზე. ამიტომ ის, რაც დღეს მოვისმინეთ მთავრობის მხრიდან, გახლავთ საგანგაშო, ასახავს სიმპტომებს დღევანდელი ხელისუფლების და მთავრობის, რომლის თვალშიც ევროპულობა და ნატოს სასარგებლო არჩევანი გახლავთ მხოლოდ საზოგადოების მიმართ გამოხატული რიტორიკა და რომელიც შინაარსით აბსოლუტურად არ არის ევროპული ხასიათის. ეს არის ჩვენი მთავარი შეშფოთება და ეს არის ის, რაზეც ჩვენ ამ ორი წლის განმავლობაში ვსაუბრობდით. საქართველოს ხავს სიტყვით პროევროპული მთავრობა, ვინაიდან იძულებული ანგარიში გაუწიოს საზოგადოებრივ აზრს, მაგრამ ამ მთავრობის შინაარსი და მათი რეალური ხედვა ძალიან შორს დგას საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მომავლისგან. დღეს ეს ძალიან ნათლად გამოჩნდა, ეს არის უაღრესად საგანგაშო და მინდა მოუწოდო ყველას, ყველა ძალას, ვისაც მიაჩნია, რომ საქართველოს მომავალი არის მისი ევროპული და ევროატლანტიკური მომავალი, კაფიოდ დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა.